Dres Sakartvelos Parlaments Stumrobs delegatsia chveni mozme Somkhetidan, romelsats khemzvanlobs Somkhetis Erovruli Assambleis tamjdomare Batoni Galus Saakiani da mas kidev ertkhel mivesalmeb. Delegatsiashi shedian Somkhetis Erovruli Assambleis tsamqvani politikuri ფრაქციების წარმომადგენლები, კომიტეტების ხელმძღვანელები, სპიკერატის წარმომადგენლები. Და ეს გარკვეულწილად არის საპასუხო ვიზიტი იმისა, რომელიც შედგა ერთი წლის წინ, როდესაც საქართველოს პარლამენტის დელეგაცია ესტუმრა სომხეთს და ჩვენ სამი დღის განმავლობაში ჰქონდა საშუალება გვემუშავა და გვემსჯელა ერთად ჩვენი ქვეყნების და ჩვენი რეგიონის საჭირბოროტო საკითხებზე. დღეს შეხვედრაზე ჩვენ კიდევ ერთხელ დავადასტურეთ ის, რომ საქართველოს და სომხეთის მომავალი იმდენად ჭიდრო და ერთმანეთზე დამოკიდებული, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება არანაირი თუნდაც მცირე შეცდომის დაშვების ერთმანეთთან ურთიერთობაში. ჩვენ კიდევ ერთხელ დავადასტურეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველო ევროპასთან ასოცირების შეთანხმებით ევროპული არჩევანის გზას დაადგა, ხოლო სომხეთი თავისი სტრატეგიული ინტერესებიდან გამომდინარე და თავისი სუვერენული უფლების რეალიზების პროცესში ევრაზიის კავშირში აპირებს გაწევრიანებას, ამით ჩვენ სახელმწიფოებს შორის ურთიერთობაში არაფერი შეიცვლება უარყოფითისკენ. პირიქით, ჩვენ შევთანხმდით, რომ ვიქნებით ერთმანეთის ინტერესების ყველაზე უფრო აქტიური დამცველები აი ამ გაერთიანებებში. ჩვენ ვისაუბრეთ ორ ქვეყანას შორის სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების ახალ პერსპექტივებზე. საჭიროა მეტი სატრანსპორტო საშუალებები, მეტი კომუნიკაციური კვანძები, მეტი თანამშრომლობა ენერგეტიკის სფეროში, რათა ორივე ქვეყანაში კერძო სექტორმა მეტ წარმატებას მიაღწიოს. ჩვენ ვისაუბრეთ კულტურის სფეროში ურთიერთობების გაღრმავების აუცილებლობაზე და შევთანხმდით იმაზე, რომ უნდა გაგრძელდეს ის პროცესი, რასაც საფუძველი ჩაეყარა პრემიერ-მინისტრების დონეზე ორი წლის წინ შეხვედრის დროს, როდესაც გადაწყდა, რომ ყველა ისტორიული კულტურული ძეგლი, რომლის კუთვნილება თუ წარმომავლობა ჯერ კიდევ ბოლომდე გარკვეული არაა და სადავოა, პირველ რიგში უნდა გადარჩეს, უნდა შეკეთდეს, გაუკეთდეს რესტავრაცია და სადავო საკითხებმა მათი მდგომარეობა არ უნდა გააუარესოს. რაც შეეხება თავად იმ საკითხებს, რომელზეც მხარეებს განსხვავებული პოზიციები გვაქვს, ჩვენ იმაზე შევჯერდით, რომ ეს კარგია და არ არის ცუდი. ეს მიუთითებს ჩვენს მდიდარ ისტორიაზე, მდიდარ კულტურაზე, ხანგრძლივ ისტორიაზე, რომლის ყველა ფურცელი ერთნაირად არ არის გარკვეული და ცნობილი. ანუ ჩვენს ორივე ერის სიმდიდრეზე მიუთითებს და ამაში ცუდი არაფერია. მთავარია შევძლოთ ამ ყველაფრის დაცვა, გადარჩენა საკუთარი ხალხებისთვის და მსოფლიოსთვის. სომხეთის პარლამენტის დელეგაციის ვიზიტი სამ დღეს გაგრძელდება საქართველოში, ძალიან ბევრი სამუშაო შეხვედრაა დაგეგმილი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბოლოში ჩვენ გვექნება ძალიან კონკრეტული შეჯერებული სამოქმედო გეგმა ჩვენს ქვეყნებს შორის და ჩვენს პარლამენტებს შორის ურთიერთობის. ინძევი გორცენკერნერი ჰამარ მეც პატივე პაშტონական აიცავ გეთნველ ბარეკან ვრასტანუმ. როგორც ჩემი კოლეგებისათვის, ასევე ჩემთვის დიდი პატივია, რომ ოფიციალური ვიზიტით ვიმყოფები საქართველოში. ავარტვეც მე ჰანდიპუმ იმ გორცენკერ ვრასტანი ხორთარანი ნახაგა პარონ უსუპაშვილი ეჰეთ ევ ამფოპელო ცანკანაინ შელ, ვორ აინ ბავაკანინ არჩნავეტერ ევ კარწუმ ე ვორ აპაგაიუმ ი დესანელი არჩუნკნერე კუნენა. დასრულდა ჩემი პირველი ეტაპი შეხვედრა ბატონ უსაფაშვილთან, ძალიან ნაყოფიერი იყო და იმედი მაქვს, რომ ძალიან შედეგიანი გადაწყვეტილებს მივიღებთ ურთიერთ სასარგებლოს. ანდრაჟეშტე მამარუმ ანდგეცელ, ვორ ჰანდიპან ანთასკუმ ნკატვეც ერკუსტეკ კაროცოვაკან მოტეცუმ ქნარკოვ ხარცერი ვერაბერიალ, ვორე ხორუჩამპ ნერკაცრეც იმ გორცენკერ ვრასტანი ხორთი ნახაგა ჰარგელი ვრასტანი ხორთანი ჰარგელი ნახაგა. მნიშვნელობას ასევე ვანიჭებ სუყელა იმ საყიც, რომელიც იყო ბატონი უსუფაშვილის მიერ თქვენთვის ახლა მოხსენებული, მისი გადაწყვეტილება, მისი პოზიციები. მერ ცანკუჩიუნნე
Aveli aktiv sharunakelu hamagortsaktsyunu mer entanur napatakneri hasnelu ughutyan. Chveni survilia rom upro naqopieri iqos chveni urtiurtobebi urtiert shedegiani da sasargeblot momavlisatvis. Bnakanabar mer hraverov Vrastani khortani nakhagan yev khortanakannere klinen naev Hayastanum. Aseve chveni moqzevit parlamentis tavjdomare da parlamentis tsevrebi gvestumrebian chven somkhetshi. Yev mer knarkumnere aitpes sharunakakan klinen. Da aseve chveni ganxvilebi ikneba etapobrivi da mudmivi momavalshits. Usti tsankanum em shnorakalutyun haytnel paron Ուսուպաշվիլի եւ հույս հայտնել, որ մեր հետևողական համատեղ աշխատանքի շնորհիվ կկարողանանք միասին լուծել երկուստեք օգուտ ունեցող շատ խնդիրներ։ Շնորհակալություն։ Ասեմ բատոն Ուսուպաշվիլս մովախսենեմ մատլոբաս դա վիմեդովնեմ, որ ჩვენი ძალისყოფით და ურთიერთ ნაყოფიერი საქმიანობით ბევრ დადებით შედეგს მივაღწევთ ერთ-ერთ სასარგებლოს. Მადლობთ. Მადლობა.